მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ესე იგი, რატომ არის მნიშვნელოვანი ჩემთვის ეკლესია? ეკლესიაში ჩვენ მოვდივართ სიხარულით და როდესაც ჩვენ მოვდივართ სიხარულით ეკლესიაში ჩვენ მოვდივართ ღვთის სახლში და ვუერთდებით ღმერთს. ვუერთდებით ღმერთს ზიარების საშუალებით, ვუერთდებით ღმერთს ღვთის სიტყვის საშუალებით, ურთიერთობის საშუალებით და ლოცვის საშუალებით. როდესაც ჩვენ ვეზიარებით, ჩვენ ვეზიარებით სიხარულით, იმიტომ რომ ზიარებაში ჩვენ ვღებულობთ ქრისტეს, ანუ ქრისტე შემოდის ჩვენს სულში, ჩვენს გულში და ჩვენს ცხოვრებაში. რაც შეეხება ლოცვას, ლოცვა არის ურთიერთობა ღმერთთან და ჩვენ უნდა გვქონდეს ურთიერთობა ღმერთთან სიხარულით და უნდა ვუზიარებდეთ ღმერთს ჩვენს სიხარულს, ჩვენს ტკივილს, ჩვენს ცხოვრებას და აგრეთვე ეკლესია არის ხალხთა ერთობა. ღმერთი იძახის, სადაც ერთი ან ორი არის ჩემი სახელით, იქ ვარ მეც. ანუ როდესაც ჩვენ ღვთის სახლში მოვდივართ და ვლოცულობთ, ჩვენ შორის არის ღმერთი და ჩვენ უნდა გვიხაროდეს ის, რომ ჩვენ ღმერთი გვიღებს ისეც, როგორებიც ვართ.